მოგესალმებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. დღეს მოვამზადოთ განთქმული პავლოვა, გემრიელი და დახვეწილი დესერტი. ამ დესერტს რო ვაცხობთ, ჩვენი სუფრა პიკს აღწევს ხოლმე. პავლოვას მე დღეს მოვამზადებ სამი საშუალო კვერცხით. ცილა გამოვიდა 80 გრამი. Აუცილებლად უნდა აწონოთ, იმიტომ რომ პროპორციებს დიდი მნიშვნელობა აქვს. შაქარი ყოველთვის უნდა იყოს 2-ჯერ მეტი და ავიღებ 160 გრამ შაქარს. აუცილებელია, რომ ცილა მოვამთავსოთ მშრალ სუფთა ჭურჭელში. უმჯობესია ეს იყოს შუშის, რადგან შუშა ნაკლებად იმნარჩუნებს ცხიმებს. მოვაყარებ წიკვი ლიმონმჟავა. Limonmjava შეგიძლიათ შეცვალოთ რამოდენიმე წვეთი ლიმონის წვენით. Შეგიძლიათ დაამატოთ მწიწი მარილიც და დავიწყოთ გათქვეფა. თქვეფავთ ჯერ დაბალ სიჩქარეზე და როგორც კი ესეთი ფენა წარმოიქმნება თეთრი, დავიწყოთ შაქრის დამატება, რომ შაქარმა ცოტა მაინც გადნობა მოასწროთ. თქვეფავთ საშუალო სიჩქარეზე, არა ვთქვეფავთ ძალიან მაღალ სიჩქარეზე, სანამ შაქარს ვაყრი. Ვანილი მე პირდაპირ შაქარს დავამატე. Შაქრის დაყრას რომ მოვრჩებით, უკვე დავიწყოთ მაღალ სიჩქარეზე გათქვეფა. Უნდა გავთქვოთ ინტენსიურად, რაც შეიძლება დროზე გათეთრდეს და გამყარდეს. Ასევე დაგჭირდება სიმინდის სახამებელი. Სიმინდის სახამებელი უნდა ავიღოთ 10-ჯერ ნაკლები ვიდრე ცილა. ესე იგი ავიღებთ 8 გრამს. Დავამატოთ სახამებელი, უნდა დავაცრათ უფრო სწორედ და სახამებელი უნდა იყოს როგორც ვთქვით 10-ჯერ ნაკლები, ესე იგი 7-8 გრამი მხოლოდ. გავთქვიფოთ და მივიღეთ ესეთი მერენგა. ეს გადავიტანოთ კულინარიულ ტომარაში. Მე ავიღე აი ასეთი ცხვირი, ამას დაკეტილი ვარსკვლავი ქვია. დავსვამთ საცხობ ქაღალდზე. ქაღალდმა რომ არიცურაოს ქვევიდან, ცოტა მერენგა მოვუსვი, რომ კარგად ჩამაგრდეს. წინასწარ განსაზღვროთ რა ზომის სიგანეში და სიმაღლეში გვინდა ჩვენი დესერტი. Როგორც ვიცით, დესერტი არის საკმაოდ ტკბილი და დიდი ზომის დესერტები იმდენად არ არის სასურველი. Მე ყოველთვის ვსვამ პატარებს. Ანუ საშუალო ზომის პავლოვებს ვსვამ ხოლმე. ჯერ ვუკეთებთ ძირს, მერე დავარტყამთ ერთ კრუკს, მეორე კრუკს ზემოდან შემოვარტყავთ და შეგვიძლია დავასვათ მესამე კრუკიც. ეს დამოკიდებულია რამ სიმაღლე გვინდა რომ გამოვიდეს. მთავარია რომ შუაგული გავუკეთოთ ბუდესავით, ჰქონდეს კარგი ღრმული შუაში. Ბოლოს დავსვამ ასეთ პატარა ფიგურებსაც, რომელსაც სხვადასხვა დესერტების გასაფორმებლად ვიყენებ. შეგებვას თუ გადაწყვეტავთ, არ იღებება ყველა საღებავით, განსაკუთრებით ცხიმში ხსნადი საღებავები არ უნდა გამოიყენოთ. ღუმელი წინასწარ გაახურეთ 100-120 გრადუსზე და როგორც კი შედგამთ, უნდა დაუწიოთ 100-ის ქვევით მაინც და არეგულირებთ თქვენი ღუმელის მიხედვით რომ გამოწვევა მე გეტყვით რამდენ გრადუსზე და რამდენი საათი გამოშრა. Სანამ მერინგა წვება, მე მოვამზადებ მარწყვის კონფს 400 გრამი მარწყვით. Რამდენ გრამ მარწყვსაც გამოიყენებთ, იმდენივე გრამი შაქარი დაამატეთ, ან ცოტა ნაკლები. ეს დამოკიდებულია რამდენად ტკბილი ან მომჟავო გემოსი გინდათ. მე დავამატე 1 სუფრის კონფსი ლიმონის წვენით. Dava blendere და gava ერთიანი. Თუ ბლენდერი არ აქვს, ჯერ მოხარშეთ და მერე გაატარეთ საწურში. დაბლენდერებული შემოვდგი და მოხარშე 15 წუთი. გადმოვიტანეთ ცალკე ჭურჭელში, რომ მალე გაცივდეს. Რომ გაცივდება, შედარებით შესქელდება. ეს კონფი მაცივარში ინახება დიდი ხნით და დარჩენილი შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვადასხვა დესერტებში. Ან გადაასხათ ზევიდან ნაყინს. Უკვე გამოშრნენ ჩვენი პავლოვები, აი ესეთები გამოვიდნენ, ხელში რომ აიღებთ, აი ესე უნდა დააგაკუნოთ და ხმას უნდა გამოსცემდეს.
Ese ni mkonda me 100 graduse da chota kvevi dauzie mashinatve. Da gamushnen 2 saatis ganmavlobashi. Хумели ჯერ გავაცხელი 120 градусе, როგორც კი შევალაგე, დავუწიე 100 градусе. Სადღაც 5-10 წუთში რო შევატერო შრებოდნენ, მალე ჩავუწიე კიდე სადღაც 80 градусამდე და 2 საათი ვაშრე. Мере ვაღებ ცოტა კარებს და აი ამ პატარებს სპეციალურად ვალაგებ, რომ ამას მოვსინჯავ რამდენად ზრება ქაღალდიდან. Ძირი უნდა ჰქონდეს მშრალი. Თუ პატარა კარგად მშრალია, აი ამ ბუდესაც ესე ფრთხილად ავწევთ და დავინახავთ რამდენად კარგად ძრება ქაღალდზე. Თუ კარგად გამშრალია, უკვე საკმარია ჩავაქრობთ და დავტოვებ 10-15 წუთი ღუმელში რომ გაცივდეს და გამოშრეს. აი ახლა უყურე. Unda șerebot specialul s-a rebavit, imitul urski s-a rebavit, ce-a luat scris, ce-a dat, a ieșit. Camodis, amitul arunda, mâna ne-a s-a rebavit, a ieșit pe baiesen. Da, avem o tehnă, ieșit. A ieșit camoguit, a ieșit. Мы гавакетим холот 80 грамми цилискан да ту бевсио шигилет ერთი კიდე დაადოთ უფრო მაღლი გამოვა თუ შეგული გაქვთ ამას ესე გააგრძელებ დადებით და უფრო მაღლი გამოვა ეხლა გვაქვს ესენი გვაქვს ესეთი კონფი კონფი გვაქვს და ეს თხელი უნდა ჩავასხათ თუ გინდათ რომ ეს ცოტა სქელი იყოს უნდა გავუკეთოთ სახამებელი მე არ მეტოდა სახამების გემო Unde-o conoda, sută marțuș gemo, da, an promete unda harșo, sută metru harșat, perstă carga, iesat promete na harșia. Tu gina toria peri condet, condes argi marțuș peri citeli, an unda harșot pevri. Ca ești ceva să te pagheți, asta. Ჯერ გაჭრილი არა გვაქვს. ეს გადავკეთე. პრემს დავსვამ აი ამით. გასვოთ აი ამით. დახურული ვარსკვლავია, ეს ღია ვარსკვლავია. გულები ცოტა ჩავამტვრიოთ, რომ მარწყვის კონფი კარგად შევიდეს შიგნით. შევავსოთ. Ჩავალაგე მარწყვი, მე წვრილად დავჭერი, რომ რაც შეიძლება კარგად შეივსოს. ზევიდანაც ბოლომდე შევავსოთ. ზევიდან გავაფორმე მარწყვის კრემით. ამ კრემის რეცეპტი ცალკე ვიდეოდ გვაქვს არხზე და ლინკს დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში. ასევე გამოჩნდება ახლა ეკრანზე. შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. Кремсат севидан даутове ცოტა ხრელი რომ მარწყვები ჩავალაგო და გავაფორმო. Თქვენ გააფორმეთ თქვენი ფანტაზიით. Მე მოვაყარე კიდევ ქოქოსის ფანტელი და მირთმევის წინ კიდე მოვასხი ცოტა კონფი. დავჭრათ, გამოდის აი ასეთი ძალიან არომატული გემრიელი სასწაული დესერტია. Მარწყვს აქვს შენარჩუნებული თავისი სიმშავეც და ამ სიტყვასთან ერთად სასწაულ გემოს ქმნის. Აუცილებლად შეინახეთ ეს ვიდეო, მეგობრებსაც გაუზიარეთ და დაგვიკომენტარეთ. თქვენ როგორ ამზადებთ ან რომელი რეცეპტები გინდათ რომ გაგიზიაროთ. ჩვენ სიამოვნებით გიპასუხებთ. ეხლა კი უნდა დაგემშვიდობოთ, შევხვდებით ახალი ვიდეოთი. Ik kam deki bedmir dreps gisurut.